საშტელახსრულების დეპარტამენტის უფროსი პოსტიდან წავიდა ოფიციალურად საკუთარი სურვილით. საზოგადოებას კი დიმიტრი დარბაისელმა წერილი დაუტოვა, რომელშიც თანამდებობიდან გადადგომის ასევე უწყებაში მაღალი პრემიების გაცემის მიზეზი განმარტა. ახლა საშტელახსრულების დეპარტამენტში ორი ვაკანსია, უწყებას არც უფროსი ყავს და არც უფროსის მრჩეველი. Ძალიან ვაჟკაცური ეს ყოთ ნაბიჯი გადადგა მან, ძირსეული გაწყურება მიიღო და ეს ყოველდა სპასებელია. ასე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი საშტელახსრულების დეპარტამენტის უფროსის თანამდებობიდან გადადგომას. დიმიტრი დარბაისელის გადაწყვეტილება მთავრობის წევრებმა შეაფასეს. Im socialur konze, im socialur pirobosher atlas kvekhanashia miugebelia 40000 larianis ercherat premiis gamotsera ertitvis gamolobashi. Darbaiselis gadadgomis shesakheb dges informatsia sasjilakhsulebis departamentis webgvirdze gamokveqnda. Qopilma magalchinosanma gantskhadebashi magali premiebis gatsemis mizezi ganmarta. Mat 24 saatian rejimshi umdzimes pirobebshi utsevdat mushaoba qvelaze rtul gardamaval periodchi. Isini faktiurad vernakhuloben sakutar ojakhis tsevrebs da samsakhurshi utsevd ghameebis teneba. Darbaiselis gantskhadebas tsinikurs utsodebs Lali Moroshkina, romelits sajdlakhsulebis departamentis mrchevlis pozitsiidan 3 dghis tsin daitkhoves. Samsakhuridan misi gatavisuflebis sakitqs ombudsmenis stavlobs. Უპეიკვეთება შეიძლება ითქვას გარკვეულ კითხვის ნიშნები არსებობს, მით უმეტეს როდესაც ის წახალისებული იყო და მასზე იყო პრემია გაცემული. მე კატეგორიულად მოვითხოვ, რომ დაბრუნდეს თანხები. ეს არის ერთ თვეში გახარჯული 3 მილიონამდე და სხვა დანარჩენ თვეებშიც ასევე ძალიან დიდი რაოდენობით თანხა. საშტელახსრულების დეპარტამენტის უფროსის გადაწყვეტილებას გადადგომის შესახებ ნაციონალური მოძრაობის დამსახურებად მიიჩნევს საპარლამენტო უმცირესობა. ოპონენტებს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა უპასუხეს. ნაციონალური მოძრაობას რო კითხო, არა მარტო დარბაისელი, არამედ მთელი საშტელახსრულების დეპარტამენტი, მთელი მთავრობა და არც ერთი სამინისტრო არ უნდა დარჩეს და თვითონ უნდა მოვიდნენ და მართონ ქვეყანა. ეს პრემიები გაცემული იყო 5 თვის წინ, დარწმუნებული ვარ, რომ ამის საქმის კურსში იყო მინისტრიც და თავად პრემიერ-მინისტრიც, მაგრამ სანამ ჩვენ არ გავასაჯაროვეთ ეს ასტრონომიული ციფრები, მანამდე ეს არავის არ გაუპროტესტებია, ყველანი ცხოვრობდნენ ბედნიერად. დარბაისელის გადაწყვეტილებას დადებითად აბასებენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. მხოლოდ ხელმძღვანელის გადადგომა ვერ ჩაითვლება საკმარისად. აუცილებელია, რომ დეპარტამენტმა შეცვალოს ის ცუდი პრაქტიკა, რაც დღესდღეობით აქვს დამკვიდრებული. რომ დარჩენილიყო დარბაისელი, წარმოიდგინეთ რა რთული ვითარება იქნებოდა, როდესაც ყველა თანამშრომელმა იცის, რომ მათი ორი წლის ხელფასი ერთ თვეში ვიღაცას ერთ თვის სამსახურში ვიღაცას მისცა. საკადრო წმენდა საშტელახსრულების დეპარტამენტში 16 მაისს დაიწყო, როდესაც თანამდებობა ორ მაღალჩინოსანს, რეჟიმის სამართლოს უფროსის მოადგილეს გიორგი ყავლაშვილს და ბათუმის ციხის უფროსის მოადგილეს დაატოვებინეს. მათი გათავისუფლების ოფიციალური მოტივის დასახელებისგან მაშინ სოზანსუბარმა თავი შეიკავა. თუმცა თქვა, რომ საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირები დიმიტრი დარბაისელთან კითხვები აქვს. მუდმივი თანამდებობაზე არავინ არ და შეუცვლელი არავინ არ არის. ვიდრე მინისტრი ორ მაღალჩინოსან სამსახურიდან გაუშვებდა საშტელახსრულების დეპარტამენტის თანამშრომლებზე გაცემული მაღალი პრემიები საზოგადოებისა და პოლიტიკოსების განხილვის თემად იქცა. ამას გარდა სახალხო დამცველმა გააკეთა განცხადება, რომ საშტელახსრულების დეპარტამენტი ომბუდსმენის ოფისის თანამშრომლებს მუშაობის დროს ხელოვნურ ბარიერებს